შენ რა ქვია? რა გვარი ხარ? მამუკაშვილი. რამდენი წლის ხარ? 34. შენ როცა მე ხო დიდი გამოცდილება მაქვს ახლა 60 წლის განმავლობაში 40 წელია მანქანას ვყიდი, ხო? ვყიდულობ, ვყიდი და ამ ბიზნესში ვარ. და მეორე ჩემზე უფრო მაგარი შენ არ გიგულება. როგორ ფიქრობ? ამ ბიზნესში? ანუ ამ ბიზნესში ვერა. კარგი. შენ რომ მოხვედი აქ ჩვენ რომ გქონდა გამოცხადებული ვაკანსია. ხო. და რომ მოხვედი. ხო. და მე რომ გაგესაუბრე. კი. რა მითხარი? თქვენ მკითხეთ ცეცხლი ხარო? რატომ მოდიხარ მეთქი მსგავსი სამსახურიდან აქეთ მეთქი რო გითხარი? შენ თქვი სიმართლე. კი, მე ვთქვი სიმართლე გამომიშვეს მე. ერთი ადამიანი 10,000, 20,000 აქ გავლილი ახალგაზრდებს ჩვენს ხელში და ვინც მოდის არ იცის რომელი რა მანქანაა, ვერ არჩევს და ამბობს რომ მე პროფესიონალი ვარ. ერთი კეთი შენ მოხვედი და მითხარი რომ სამსახურიდან გამიშვესო. და ახლა მინდა იმას უთხრა, ვისთანაც შენ ადრე მუშაობდი. უკვე 1 წელი კი აქ მუშაობ, ხო? აი, შენ რო გამოგიშვეს. უკეთესი ვინ მიიყვანეს? მითხარი, აი, შენზე უკეთესი. აი, შენზე უკეთესი თანამშრომელი. მე ამდენი წლის განმავლობაში აი ამ სფეროში არ მყოლია. და ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა იმ კომპანიამ შენ რო გამოგიშვა. ასაკი კარგი გაქვს, გოგო კარგი ხარ, გვარი კარგი გაქვს. მუშაობ გადასარევად, რატომ გამოგიშვეს იცი? იმიტომ კი არ გამოგიშვეს კეთი რომ შენ ხო ხედავ 6 ენაზე საუბრობ, საქმე იცი. იცი რატო გამოგიშვეს? იმიტომ გამოგიშვეს რომ ყველა კომპანიაში არის 3, 4, 5 მოწილი. და რაღაცა თანხას ხო გიხდიან შენ ხელფას, თქვათ. ერთ-ერთმა მოწილემ თქვა რომ ბიჭო რა გვინდა, ქეთი ჩემი დიშვილი აგერ უფრო მაღალია, უფრო განათლებულია, უფრო ჭკვიანია, სანდოა და მისი შტერი დიშვილი ან შვილი ან ბიძაშვილი მიიღო სამსახურში. აი კომპანიებს აი ეზღუპავს. მე შტერს არ გავაჩერებ. ვინც არ უნდა იყოს. და მე მომყავს ახალგაზრდები და ვეუბნები რომ ისწავლო. აი შენ რომ მოხვედი ხო? იმის შემდეგ ორი ნაბიჯით კომპანიამ წინ წაიწია. ეს შენი დახმარებაა და კიდევ მეორე. იმიტომ რომ შენი ნათესავი მოიყვანო სამსახურში და პროფესიონალი გაუშვა, ეს ყველა კომპანიის შეცდომაა და დაიმახსოვრეთ დამფუძნებლებმა. მადლობა.